საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია და სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება ხვალ მცხეთაში ქართული ოცნების არციის მიმდინარეობას დააკვირდება. ისინი მონიტორინგს რა უწევენ არციის ორგანიზებას და მოქალაქეების მობილიზება გადაადგილებას. საია და სამართლიანი არჩევნები იმედოვნებენ, რომ არცია მშვიდობიან გარემოში ჩატარდება. სახელმწიფო ორგანოების მიერ უზრუნველყოფილი იქნება შეტრებებისა და მანიფესტაციების კანონმდებლობით დადგენილი გარანტიები. ხვალინდელ არციას 15 მონიტორი დააკვირდება არასამთავრობო ორგანიზაციები დასკვნას ივლისის შუა რიცხვებში გამოაქვეყნებენ. ხვალ აკვირდებით აქციას. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როცა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია აკვირდება აქციის მიმდინარეობას. ჩვენ აღნიშნული განვახორციელეთ 27 მაისს თბილისში, ასევე ქუთაისშიც და ოზურგეთშიც. ჩვენი მიზანია დავაკვირდეთ ჩვენ აქციის მიმდინარეობას, რამდენად კანონმდებლობის დაცვით ჩაივლის ეს აქცია, რამდენად მოხდება აქციის მონაწილეების მიმართ კანონმდებლობის დარღვევა, ან თუნდაც მონაწილეების მხრიდან კანონმდებლობის დარღვევა. ხვალინდელ აქციასაც ჩვენ დავაკვირდებით აღნიშნული მონიტორინგის ფარგლებში. ჩვენ გვეყოლებათ 15-მდე დამკვირვებელი, რომელიც როგორც უშუალოდ ცხეთაში მიმდინარე აქციას დააკვირდება, ასევე გარშემო მყოფი მუნიციპალიტეტებიდან საზოგადოების მოძრაობას და გადაადგილების პროცესს.